premier ministru ma da azusta rom cava mașin roca politicuri procese ikneba imdenat mtkice da stabiluri rom misi tsasla ar gaartulebs vitarebas es ikneba saprezidento archevnebis shemdeg tu chota moguianebit ar ari mai sta azustebuli amitomats pasuxizmgebloba romelits gaachnia politikos nebismiers da mitupro premier ministrs imdenat magalia rom am gadaqotilebis migeba sheizleba mkholot aseti pasuxizgeblobis gatvalisinebit mudmivat unda vfikrobdet ra dgas amis migma upirvelesat dgas amomrchevelis ra shedis amomrchevelis interesshi amomrchevelis interesshia rom ქვეყანაში განვითარდეს სტაბილური პოლიტიკური პროცესი. რამდენად სტაბილური იქნება პოლიტიკური პროცესი, მე ვფიქრობ, სწორედ ამაზე იქნება დამოკიდებული, ჩემი აზრით, პრემიერის წასვლის საკითხი. Raleulobas მე ვერ დავადგენ, კარგად იცით თქვენ, ამის დამდგენი ინსტიტუტები არსებობს ჩვენს ქვეყანაში. მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტი სხვადასხვა ფორმით და ამას გამოძიება დაადგენს, ცხადია, ჩართული იყო სამწუხაროდ იმ სქემაში, რომელიც საქართველოში წლების განმავლობაში და სისტემაში, რომელიც საქართველოში წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა და რომლის პროდუქტია არაერთი უმსგავსობა, რაც ჩვენ ვიცით, რის შესახებაც ვიცით. ვფიქრობ, რომ კიდევ იქნება სხვა რაღაცები, რაც არ ვიცით და რასაც გავიგებთ. წუხვარ, მაგრამ როგორც ჩანს, პრეზიდენტის მონაწილეობა ამ პროცესში იყო პირდაპირი, არაპირდაპირი, ირიბი, მაგრამ ნამდვილად იყო. მე ვერაფერს ვერ გამოურიცხავ, ვერაფერს, უბრალოდ იმას ვფიქრობ, რომ პრეზიდენტი, როგორც ყველა სხვა მოქალაქე და პოლიტიკოსი ამ ქვეყანაში კანონის წინაშე აგებს პასუხს და თუ კი დანაშაული დადგინდება, მაშინ ამაზე შესაბამისი იქნება რეაგირება. Მე ვფიქრობ, რომ ალბათ ცოტა უფრო მეტი დრო იქნება საჭირო იმისათვის, რომ პრემიერის წასვლის საკითხი დადგეს დღის წესრიგში. ეს ცხადია, მისი გადაწყვეტილება იქნება, მისი არჩევანი, როგორც თავად განაცხადა, გუნდთან შეთანხმებული. მე ვისურვებდი, რომ ეს მოხდეს მოგვიანებით. რაც შეეხება შემცვლელს, ვერაფერს გეტყვით, ძალიან ადრე ალბათ ამაზე საუბარი. არაერთი კანდიდატურა დასახელდება. ერთი კი შემიძლია გითხრათ, რომ ჩემთვის ამ ეტაპზე საქართველოს განვითარებისა საუკეთესო პრემიერი ბიძინა ივანიშვილი. ისეთ სადაც რყევა უნდა მოხდეს, მოხდება კიდეც. მე ამას მშვიდად ვუყურებ. დარწმუნებული ვარ, რომ
politicuri procesi tandetanobit daitsmindeba chvens kveqanashi da bevri ram kide upro nateli gaxteba is rom idealuri ar aris surati qvelam kargad vitsit magram imasats vatsnobierebt rom archevnebi da sul ramdenime tveshi moherxda iseti principuli sakitxebis gadaqveta და მოგვარების რაღაც გამოსავლის გზის პოვნა რაც წლების განმავლობაში ქრონიკულად აწუხებდა ჩვენს ქვეყანას ამიტომაც მე მიმაჩნია რომ შეცდომები რომელიც აქაიქ 1 ოქტომბრის შემდეგაც არის ამ პოლიტიკურ პროცესში უნდა გამოსწორდეს და ამასთან ერთად დარწმუნებული ვარ იმაშიც რომ politicuri gundi განმტკიცდება პრემიერ-მინისტრი როცა წავა როცა დადგება ეს საკითხი დღის წესრიგში ეს ბუნებრივად გამოიწვევს იმას რომ გამოიკვეთება რეალური ჯანსაღი ძალა რომელიც განაგრძობს პოლიტიკურ დემოკრატიულ პროცესს მისი საუბარი განცხადება წასვლის შესახებ მაჩვენებელია იმისა რომ საქართველოსში მალე უნდა შეიქმნას ისეთი გარემო ოდესაც არ იქნება დამოკიდებული პოლიტიკური პროცესი ქვეყნის მომავალი ერთ პოლიტიკურ ლიდერზე გეტყვით გულახდილად რომ ხელისუფლებაში მოსვლის ერთ-ერთი მთავარი ამოცანაც ეს იყო რომ შეიქმნას ჯამრთელი პოლიტიკური გარემო ჩვენს ქვეყანაში. თქვენ ალბათ კარგად იცით ჩემზე უკეთ, რომ არაერთი ქვეყანა ევროპაში სხვაგანაც, სადაც საზოგადოებამ ან არ იცის, ან არც აინტერესებს ვინ არის პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე. ჩვენთან კი ბოლო 20 წლის განმავლობაში ალბათ ადამიანს ვერ ნახავთ, ვინც არ იცის ვინ არის არათუ პარლამენტის თავმჯდომარე, პრემიერი და პრეზიდენტი, არამედ მინისტრების სახელები და გვარები ბავშვებმა იციან, მე მგონი. მე არ მგონია, რომ ეს ნორმალურია. ეს კარგად არახასიათებს ჩვენს საზოგადოებრივ და პოლიტიკურ ცხოვრებას. რაღაც არ არის წესრიგში, უნდა გამოსწორდეს აუცილებლად. ამის გამოსწორება ახალი გუნდის ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა და პრემიერის ერთ-ერთი უმთავრესი მისია. უარყოფითად მე ვფიქრობ არანაირად არ აისახება, იმიტომ რომ არაფერი რეალურად არ შეცვლილა. კანდიდატი ჩვენი, ჩვენს მიერ დასახელებული ღირსეულია, მას მხარს უჭერს კოალიცია, რა თქმა უნდა პრემიერი, ამიტომაც საზოგადოებაში მის მიმართ განწყობა მე ვიცი დადებითია და სამართლიან პაექრობაში, სამართლიან საარჩევნო პროცესში დარწმუნებული ვარ, რომ იგი გაიმარჯვებს, მაგრამ ხას უსვამ სამართლიან საარჩევნო პროცესში. არავინ არაპირებს დღეს ხელისუფლებაში, რომ იფიქროს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე. არავინ არ ფიქრობს, რომ იმ გზებით მიაღწიოს გამარჯვებას, როგორც ეს სამწუხარო დამკვიდრდა საქართველოში ბოლო 200 წლეულის განმავლობაში. შეიძლება ვინმეს აქაც ამ აუდიტორიაში და სხვაგანაც გაუკვირდეს, ნუ თუ ეს შესაძლებელია, ნუ თუ ვინმე ამ ნაბიჯს გადადგამს და ვინმე მართლა გულახდილად, გულწრფელად ფიქრობს ამაზე. გარწმუნებთ, სწორედ ესაა ფიქრი და ესაა ამოცანა ახალი ხელისუფლებისა, რომ ეს არჩევნებიც და ყველა მომდევნო არჩევნები საქართველოში ჩატარდეს სამართლიანად, ნორმალურად, ზალდატანების გარეშე. როცა პოლიტიკა კი არ დომინირებს და კი არ ძალადობს მით უფრო სამართალზე, ამომრჩეველზე, საზოგადოებაზე, არამედ სამართალი განსაზღვრავს პროცესს და ამომრჩეველია ყველაზე მთავარი მონაწილე ამ პროცესისა. ამომრჩევლის ხმა, მისი ნება. პოლიტიკური პროცესი კი ისეთი უნდა იყოს, სადაც ამ ამომრჩეველს ექნება საკუთარი ნების თავისუფლად გამოხატვის სრული შესაძლებლობა.
ყველაფერი ძალიან მარტივია ერთი შეხედვით, მაგრამ სამწუხარო წლების განმავლობაში ჩვენთვის ეს საოცნებო იყო. Დადგა დრო, როცა ჩვენ ამას უნდა შევეგუოთ. Უნდა გადავლახოთ ერთი არჩევნები მეორე და ვთქვა, თურმე ეს შესაძლებელია, თურმე ეს ჩვენ შეგვიძლია. Გარწმუნებთ, რომ ეს ასე იქნება. Იმის მიუხედავად, რომ ძალიან მძიმეა ეს რეალობა, საზოგადოებრივი ინტერესი იმდენად მაღალია და იმდენად მნიშვნელოვანია დღეს ამაზე საუბარი, რომ ალბათ რაღაც დოზით გარკვეულ აუდიტორიებში ამაზე საუბარი, ამის ჩვენება მე აუცილებლად მიმაჩნია. სულ ცოტა ალბათ იმიტომაც, რომ სამომავლოდ ბევრი დაფიქრდეს, როგორ არ უნდა ვიცხოვროთ და როგორ არ უნდა ვიმუშაოთ. Რას ნიშნავს უკუღმართობა პოლიტიკაში? Რას ნიშნავს, როცა მავანს შეუძლია თავისუფლება მიცეს და პოლიტიკა, სახელმწიფო, საზოგადოება ჩათვალოს რაღაც თავის, მე ვიტყოდი ასე, თავის საკუთრებად. ჩათვალოს, რომ როგორც უნდა ისე მართავს, რასაც უნდა იმას გააკეთებს. Ეს ხომ აღვირახსნილობაა. ეს რომ აღარ განმეორდეს, ამიტომაც უნდა ვისაუბროთ ამ მწვავე თემაზე და არაფერი დაუმალოთ ერთმანეთს. ჩვენება ალბათ იმასაც ისახავს მიზნად რომ არ დაგიმალავთ. შეიძლება აღმოჩნდეს არაერთი ადამიანი, ვინც იტყვის, რომ ვერ დავიჯერებ, ვინც იტყვის, რომ ეს არის ან თქვათ რაღაც მონტაჟია, ან შეიძლება რაღაც სხვა ეჭვი შეიტანოს. ეჭვი ყველანაირი რომ გაქარწლდეს, ალბათ ამიტომ. Რაც შეეხება უცხო ეჭვში ამის ჩვენებას, ამასაც აქვს თავისი მნიშვნელობა. თქვენ კარგად იცით, რომ არაერთი პოლიტიკოსია დღეს დასავლეთში, ვისაც არ ჯერა, რომ ამ ტიპის დანაშაულებები შეიძლებოდა ყოფილიყო წინა ხელისუფლების დროს. მაგრამ მე გარწმუნებთ, ეს ადამიანები საკმაოდ განათლებულები არიან დასავლეთში და კარგად ესმით, რას ნიშნავს პოლიტიკური დემოკრატიული პროცესი. როცა ნახავენ ფაქტებს, როცა ნახავენ ასეთ მასალას, მათი დამოკიდებულება შეიცვლება და ისინი გაცილებით უფრო ობიექტურად შეაფასებენ პროცესს. ჩვენი უმთავრესი ამოცანა არის დადგინდეს რა იყო, რასთან ჰქონდა საქმე. უნდა იყოს ეს გამოძიებული, დადგენილი, რომ სამართალმა იზეიმოს. ამასთან ერთად, რაღა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანაა, რომ საზოგადოებამ, დაინტერესებულმა, მათ შორის უცხოეთშიც, იცოდეს რა ხდებოდა. იმიტომ რომ არაერთი კითხვა გავიგონეთ ჩვენ ამ თვეების განმავლობაში, კითხვა უხერხული ზოგჯერ, როცა ზოგიერთი ცდილობდა, რომ ნაციონალური მოძრაობის მართველობა წარმოერჩინა როგორც წარმატებული, დემოკრატიული, რაც სულ ცოტა უხერხულია. ამიტომაც ამის ჩვენება ალბათ ასეთი ადამიანებისთვის იქნებოდა დროული და საჭირო. მე ვიცი, რომ ბევრმა ამფირების ნახვის გარეშე შეიცვალა პოზიცია დასავლეთში, როცა გაიგეს თუნდაც ფოტოებით, რა იყო 26 მაისი, რა იყო წინასაარჩევნოდ, და ეს პოზიცია კიდე უფრო შეიცვლება ამ პოლიტიკურ წრეებში და საბოლოოდ მე ვფიქრობ დადგება ის დრო, როცა ნაციონალური მოძრაობის მრავალწლიანი საქმიანობა შეფასდება სამართლებრივად და პოლიტიკურად და ეს შეფასება იქნება ობიექტური,
ძალიან კაცრი და პრინციპული, ეს შეფასება არავის ჭირდება იმისათვის, რომ ვიღაცა ჩვენ დავსაჯოთ, ან ვიღაცა დაისაჯოს. ხოლოდ ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მომავალში ასეთი რამ არ განმეორდეს. Ეს უნდა იყოს მწარე გაკვეთილი სამომავლოდ, ყველასთვის, ყველა ხელისუფლებისთვის. Ușurăbiș săpțo salbat unda conoda este informația. Oela scuasa că itxse ce mi pasuhi martevi ikneba unda davelodot gamodzieva. Sătarunda sota mosatcani ico sam pasuhis mosmena mesxagzas verxeda. Esaris gamodziebis competenția. Badluba gmirs dresa kartoloshi iseti martveloba da iseti drodadga. Rotsa gamodziebas aqs mishnoloba. Rotsa sasamartlos aqs mishnoloba. Როცა სასამართლოზე პროკურატურა ვერანაერად ვერ ახდენს ზემოქმედებას, როცა ეს წარსულს ბარდება თანდათანობით, ასე რომ გამოძიება და სამართალი, სამართლებრივი პროცედურებია მნიშვნელოვანი, პოლიტიკური შეფასებები ყოველთვის შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ ეს ამ შემთხვევაში მაინც მეორე ხარისხოვანია. დავადგინოთ რა იყო და შემდეგ ჩვენი შეფასება უფრო სწორი იქნება. Ხელმოწერა და ყველა სხვა სამოქალაქო აქტივობა არის არათუ ნებადართული, არამედ ალბათ მისასალმებელიც ამ შემთხვევაში. საზოგადოებას და მის ცალკეულ ჯგუფებს აქვს სრული უფლება ამისათვის, ასე რომ არაფერი აქ უცნაური არ უნდა იყოს. რაც შეეხება გამოძიებას, იგი, მე ვიცი რომ აქტიურად მიმდინარეობს, გამიჭირდება გითხრათ როდის შეიძლება დასრულდეს, მაგრამ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არავინ არ დავაჩქაროთ და მივიღოთ ობიექტური დასკვნა. ესეც ერთი გამორჩეული გაკვეთილია ახალი საქართველოსთვის, თანამედროვე საქართველოსთვის, და ჩვენ ალბათ ყველას მოგვიწევს ამ დასკვნის გათვალისწინება სამომავლოდ. რას ნიშნავს ვიცხოვროთ ისე, რომ ყველას აზრი იყოს დაფასებული, გათვალისწინებული და თუ კი ჩვენ მივილტვით დემოკრატიის იდეალებისკენ, მაშინ უნდა ვიცოდეთ, რომ დემოკრატია ეს არ არის მხოლოდ თეორია, ეს არის ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება. ამიტომაც დემოკრატიულ ნორმებს ჭირდება გათვალისწინება და დაცვა. ეს არის პოლიტიკურ ნაწილში. რაც შეეხება სამართლებრივს, დაველოდოთ გამოძიებას, დაველოდოთ ამ კომისიის მუშაობას. Დიმადლობა ყველას ყურადღებისთვის და ინტერესისთვის.